მინდა გულწრფელად გითხრათ, რომ საქართველოს მასშტაბით თუ სად მეყავთ? ერთ-ერთი ღირსეული კანდიდატი, ერთ-ერთი არის ქალაქგორის კანდიდატი ლადო ხინჩეგაშვილი, არა მხოლოდ თავისი სპორტული მიღწევებით, როგორც ადამიანი, როგორც პატრიოტი, როგორც თავისი ქალაქის მოყვარული. მინდა გითხრათ, რომ ვლადიმერ ხინჩეგაშვილს უზომოდ უყვარს თავისი ქვეყანა. ელემენტარულად მას თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამხელა შემოთავაზები ქონდა, რამხელა საქმეები ქონდა მოსაგვარებელი, მაგრამ მან ყველაფერზე უარი თქვა და თავისი ქვეყნის სიყვარული და გამომდინარე კონკრეტულად დარჩა ამ პატარა ქალაქში, სადაც უნდა რომ მოსახლეობას დაუდგეს მხარში. და აქედან გამომდინარე, გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ აი ძალიან დიდი სიყვარული და დიდი პატივისცემით ყველანი დაუდგებიან ლადოს გვერდში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ პირველივე ტურში გავიმარჯვებთ ამ ქალაქში.